ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. Orientas 18 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი დამტკიცებულია. Რა არის ქვეყნის პრიორიტეტები? პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე უპასუხებს ჩვენს კითხვებს. რა გავლენას ახდენს ელექტროენერგიის და წყლის ტარიფზე ინვესტიცია? მარეგულირებელი კომისია ენერგოკომპანიების საინვესტიციო გეგმებს ამტკიცებს. საქმის კურსის სტუმარი სემეკის თავმჯდომარე ირინა მილორავა იქნება. მერიოტი საქართველოში 7 ახალი სასტუმროს აშენებას გეგმავს. Როგორ უნდა გახდეს ქვეყანა ტურისტებისთვის მიმზიდველი და როგორ უნდა შეიფუთოს საქართველოს ისტორია მარკეტინგულად. საერთაშორისო ბრენდის ქართულ გეგმებზე კომპანიის რეგიონალური ვიცე-პრეზიდენტი ექსკლუზიურად საქმის კურსზე საუბრა. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ საქმის კურსს, დღის მთავარ ეკონომიკურ თემებს დავით ჯალაღონია წარმოგიდგენთ. 11 ხმით პარლამენტმა გუშინ 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი დაამტკიცა. კანონმდებლებს მთავარი ფინანსური დოკუმენტი ფინანსთა მინისტრმა წარუდგინა. Როგორც ცნობილია, სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი 12 მილიარდ 499,5 მილიონი ლარითაა განსაზღვრული. შემოსავლები კი 10 მილიარდ 314,2 მილიონი ლარით. მომავალ წელს მთავრობა 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება. უფრო ვრცლად სახელმწიფო ბიუჯეტის ძირითად პარამეტრებს თელარა გელანტია გაგვაცნობს, თელარა გისმენთ. დათო, როგორც უკვე აღნიშნე, შემოსავლების გეგმა 10 მილიარდ ლარს აჭარბებს და მათგან საგადასახადო შემოსავლებზე მოდის 9 მილიარდ ნახევარი. კერძოდ, საშემოსავლო გადასახადის საპროგნოზო მაჩვენებელი განისაზღვრა 2 მილიარდ 780 მილიონი ლარით. მოგების გადასახადის საპროგნოზო დონე კი 630 მილიონი ლარით. მთავრობა მოგების გადასახადისგან მომავალ წელს დაახლოებით 50 მილიონი ლარით ნაკლებს ელოდება, ვიდრე წელს და ამას ხსნის ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელის დანერგვით, რომლის თანახმად რეინვესტირებული მოგება არ იბეგრება. საგადასახადო შემოსავლებში ყველაზე დიდი წვლილი მოდის DGG-ზე, რომლის გეგმა 4 მილიარდ 400 მილიონი ლარითაა განსაზღვრული, რაც მოშეპილს თითქმის 10% შეადგენს და დაახლოებით 420 მილიონი ლარით აღემატება 2017 წლის გეგმას. რაც შეეხება აქციზის საპროგნოზო მაჩვენებელს, მთავრობა აქციზიდან მილიარდ 450 მილიონი ლარის ოდენობის შემოსავალს ელოდება ბიუჯეტში, რაც თითქმის 180 მილიონი ლარით ჩამორჩება წლევანდელ გეგმას. განმარტებით ბარათში მთავრობა განმარტავს, რომ აქციზიდან კლება გამოწვეულია აქციზის გადასახადის ზრდით, როგორც თამბაქოზე, ისე ავტომობილებზე. რამდენიმე ათეული მილიონი ლარითაა შემცირებული იმპორტის გადასახადის საპროგნოზო მაჩვენებელი 60 მილიონ ლარამდე. სამაგიეროდ გაორმაგებულია ეგრეთ წოდებული სხვა გადასახადის საპროგნოზო დონე 170 მილიონ ლარამდე. დათო? თელარა, საინტერესო რა ხდება ვალდებულებების ნაწილში და რამდენი მილიარდის ახალი ვალის აღებას გეგმავს, ასე ვთქვათ, მთავრობა? დათო, მთავრობა 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის თანახმად ჯამში მილიარდ 986 მილიონ 750,000 ლარის ახალ ვალს აიღებს, მათ შორის საშინაო ვალია 400 მილიონი ლარი, იმდენივე რამდენიც წელს, საგარეო ვალი კი მილიარდ 586 მილიონ 750,000 ლარია. აღსანიშნავია, რომ საგარეო ვალიდან უშუალოდ საინვესტიციო პროექტების დაფინანსების მიზნობრიობით მილიარდ 227 ლარია განსაზღვრული. გარდა ამისა, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებიდან და ევროკავშირისგან მისაღები საბიუჯეტო კრედიტების გეგმა განსაზღვრულია ბიუჯეტში 350 მილიონი ლარით. რაც შეეხება გრანტებს, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ასევე ბიუჯეტის შემოსავლების ნაწილში, მთავრობა 404 მილიონი ლარის გრანტის მიღებას ელოდება 2018 წელს. თელარა, გასაგები, აი სამინისტროების დაფინანსებას რაც შეეხება, აქ არის რაიმე არსებითი ცვლილება, თუნდაც თავდაპირველ წარდგენილ ვარიანტებთან შედარებით. დათო, თუ იმ სამინისტროებს არ ჩავთვლით, რომელსაც სტრუქტურული რეფორმა, გულისხმობ შერწყმა გაერთიანება შეეხოთ, არსებითი ცვლილება არა, ტრადიციულად ყველაზე დიდი ბიუჯეტები აქვს ჯანდაცვის, ინფრასტრუქტურის და
განათლების სამინისტროებს, გამსხვილებული სამინისტროების შემთხვევაში კი ბიუჯეტები, როგორც თავადად მთავრობის წევრებმა გვითხრეს და არაერთხელ აღნიშნეს, მექანიკურად გააერთიანეს და ეკონომია შესაბამისად ჯერ არ ჩანს არც საკადრო და არც ადმინისტრაციულ ნაწილში. თუმცა მთავრობაში ამტკიცებენ, რომ ეკონომია და ოპტიმიზაციის რეალური შედეგი მომავალი წლის პირველი კვარტლის ბოლოსთვის გამოჩნდება, ამიტომ უნდა დაველოდოთ აი ამ რიცხვებს უფრო კონკრეტულად. დათო? დიდი მადლობა, თელარა, როგორც უკვე მოისმინეთ, მომავალი წლის ბიუჯეტი, ასე ვთქვათ, სტრუქტურულ ცვლილებებსაც ითვალისწინებს, თუმცა კონკრეტული გათვლების გარეშე და ბიუჯეტთან დაკავშირებით მთავრობის ხედვებს პარლამენტი აფასებს და იურიდიულ ძალას ანიჭებს, ამიტომ საქმის კურსის კითხვებს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე უპასუხებს. ირაკლი კოვზანაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, თქვენს მენეჯერს. ბატონო ირაკლი, ჩვენ უკვე ვიცით, ასე ვთქვათ, 2018 წლის ძირითადი მიმართულებები, ასე ვთქვათ, საინტერესოა კონკრეტულად საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს აი მთელი პროცესის განმავლობაში პირველი წარდგენიდან დღემდე რა შენიშვნები ჰქონდა და რა გაითვალისწინა საბოლოოდ მთავრობამ. მინდა გითხრათ, ეს პროცესი არ დაწყებულა, თუნდაც 1 და 2 თვის წინ ეს დაიწყო 2018 წლის მაისში და პროცესმა გაიარა სრული ციკლი, სრული საბიუჯეტო ციკლი, ეგრეთ წოდებული ბიდიდი დოკუმენტის წარმოდგენით და დასრულდა გუშინ. დასრულდა გუშინ და ხმათა უმრავლესობით 111 დეპუტატმა ხმამეცა და სახელმწიფო ბიუჯეტი დამტკიცდა. აი ეს სამჯერ იყო მარტო საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში განხილული, მე აღარ გულისხმობ კომიტეტებთან ცალკე შეხვედრებს, უმრავლესობას, უმცირესობას და ასე შემდეგ. სხვადასხვა ტიპის შენიშვნები იყო, სხვადასხვა ტიპის წინანადებები იყო გამოთქმული და ეს ყველა წინადადება, კონსულტაცია, რაც ამ დოკუმენტთან დაკავშირებით იყო, პრაქტიკულად ასახული ამ დოკუმენტში. მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც არის, აი წინადადებას გეტყვით ახლა, მაკროეკონომიკურად გამართული ვერსია მივიღეთ ახლა ჩვენ. რას გულისხმობ პირველ რიგში? ბოლო პერიოდის ბიუჯეტებთან მიმართებაში შედარებით ეს არის დაბალანსებული ვერსია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გვაქვს ყველაზე დაბალი მაჩვენებელი დეფიციტი ჩადებული. 3%-იანი დეფიციტი დევს ბიუჯეტში. 3%-იანი დეფიციტის მთლიანი შიდა პროდუქტთან მიმართებაში ჩადებული. საერთაშორისო სავალუტო ფონდთან მიმართებაში. თუ ნახავთ წინა წლის ბიუჯეტებს, ჩვენ მქონდა 4 და 4-ზე უფრო მეტიც. მთლიანი შიდა პროდუქტის და ეს არის 4.5%. ეს ერთ-ერთი კარგი მაჩვენებელი იქნება დარწმუნებულია რეგიონის ქვეყნებთან მიმართებაში. და მთლიანი შიდა პროდუქტი 40 მილიარდზე მეტი არის გათვალისწინებული, რომ იქნება 2018 წელს. ბიუჯეტის ხარჯები, ასიგნებები არის 12 მილიარდ 400 მილიონზე მეტი და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, შემიძლია გითხრათ, რომ 2018 წელს სახელმწიფო ხელისუფლება ფიქრობს, რომ 740 მილიონ ლარზე მეტს დახარჯავს, ვიდრე იხარჯება 2017 წელს. და თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ აი 2017 წელს 2 კვირის წინ ჩვენ ცვლილება შევიტანეთ ბიუჯეტში 2017 წელს სახელმწიფო ბიუჯეტში 300 მილიონზე მეტით გავზარდეთ, პრაქტიკულად 2018 წელს რეალურად ჩვენ დავხარჯავთ 1 მილიარდით მეტს, ვიდრე იხარჯება 2017 წელს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხაზს უსვამ, ეს არის მნიშვნელოვანი მაკროეკონომიკური ციფრები, რომელიც განაპირობებს იმას, რომ ბიუჯეტი იქნება სტაბილური, დაბალანსებული და როგორც გითხარით, მაკროეკონომიკურად გამართული ის ვერსია, რომელიც მივიღეთ. და ეს არ იყო 1 კვირის და 2 კვირის. პროცესი დაიწყო 15 მაისს და დავასრულეთ გუშინ, როდესაც ხმათა უმრავლესობით დავამტკიცეთ სახელმწიფო ბიუჯეტი. ბატონო ირაკლი, თქვენ 2017 წლის ბიუჯეტში ცვლილებებით აღნიშნეთ და ერთი კითხვა მექნება ამ მიმართულებით მხოლოდ, იმიტომ რომ გავიარეთ ეს პროცესი, როდესაც მიმდინარეობდა განხილვები ცვლილებების, იქ წარმოადგინა თავისი დასკვნა ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმაც და თქვენ ასე ვთქვათ ხუმრობით შეიძლება ითქვას ნახევრად ირონიით ისიც უთხარით არჩილ მესტურიშვილს, რომ წერტილმძიმის დონეზე დახვედითო. რას ელოდით მეც ეროვნული ბანკისგან ამ პროექტის შეფასებითი ნაწილში?
ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით შემდეგ რაც ჩვენ მქონდა ეს საკითხები გავიარეთ შემდეგ ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხილვის დროს ეროვნულ ბანკის გამოსვლა იყო ძალიან მოკლე იმიტომ რომ ბუნებრივი სარდე ხა მე არ გამკვირებია იმიტომ რომ ცვლილებებს განვიხილავდით 2017 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში და მას თქვეს რომ ეს ცვლილებები გავლენას არ მოახდენს ინფლაციაზე 2017 წლის და ეს არ იყო გასაკვირი მაგრამ საკითხები რომელიც მათთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა ამის შემდეგ მქონდა დაახლოებით ერთი კვირის შემდეგ ჩვენ მქონდა ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხილვა საფინანსო საბჭოთა კომიტეტის რომელიც ბატონმა გვენეტაძემ ეროვნულ ბანკის პრეზიდენტმა გამოიტანა და ამიტომ ყველა ეს საკითხი რაც მათთან დაკავშირებით მქონდა იქ განვიხილეთ იგივე ინფლაცია მომავალი წლის 2018 წლის ლართან დაკავშირებული საკითხები რაც მუდმივად აინტერესებდა ჩვენ კოლეგებს ამიტომ ის თემები რაც დაუშვათ ამ ჩერტიფიკატში იყო ჩადებული ასე ვთქვათ მაინტერესებათ მაშინ გავიარეთ დიახ მე მინდა გითხოთ უკვე სტრუქტურული ცვლილებების ჭრილში პირველ რიგში მაინტერესებს თქვენგან არ მომისმენია ყოველ შემთხვევაში როდესაც პირველი ვერსია წარადგინა მთავრობამ პარლამენტში ამ 2018 წლის ბიუჯეტის პროექტის თქვენ როგორც ამ სახელმწიფო გუნდის წევრმა თუ იცოდით დაგეგმილ ცვლილებებთან დაკავშირებით მთავრობის სტრუქტურაში მე ცვლილებები გავიგე მაშინ როდესაც გამოცხადდა ცვლილებები გავიგე მაშინ როდესაც უმრავლესობის წევრებმა გაიგეს ბუნებრივია სხვა დროს მე ეს ვერ გავიგებდი როდესაც პრემიერი მივიდა უმრავლესობის შეხვედრაზე მაშინ გავიგე და ასევე უფრო დეტალურად გავიგე მაშინ როდესაც დოკუმენტი მთავრობის წარმოდგინდა რაღაცა შეიძლება უფრო მეტი დეტალები თქვა საფინანსო კუთხით ვიცოდე და ვიცი ბუნებრივია მაგრამ ოფიციალურად გავიგე მაშინ როდესაც დოკუმენტი და მთავრობის შემოტანილი არის და განხილვაში მონაწილეობ ბატონო ირაკლი გასაგებია მაინტერესებს აი როდესაც ეხლა ასეთი კონტექსტით მინდა გკითხოთ პარლამენტმა დაამტკიცა ასე ვთქვათ რეგლამენტში ცვლილებები მოგეხსენებათ რომელიც კანონპროექტების ვადების გახანგრძლივებას შეეხება პარალელურად ასეთი უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი პარლამენტმა განიხილა რეკორდულ ვადებში შეიძლება ითქვას და როდესაც კომიტეტებზე განხილვა მიმდინარეობდა ამ სტრუქტურული ცვლილებების პროექტის დეპუტატები ამბობდნენ, ნაწილი ჩვენს კამერასთანაც საუბრობდნენ, რომ ვერ ასწრებდნენ წაკითხვას და არ იცოდნენ საბოლოოდ ბოლომდე რა ეწერა ამ დოკუმენტში. მე მინდა გკითხოთ, როდესაც ერთის მხრივ ასეთი დაჩქარებული წესით მიმდინარეობს განხილვა და მეორეს მხრივ საუბრობთ, რომ უფრო გონივრული ვადებია საჭირო კანონპროექტების განსახილველად, ეს ორი მიდგომა ერთმანეთთან თვისებრივად წინააღმდეგობაში ხომ არ მოდის? მე შემიძლია გითხრათ ახლა იმ კომიტეტში სადაც მე მუშაობ საფინანსო საბჭოთა კომიტეტში პრაქტიკულად საკმარისი ვადა გვაქვს ყველა იმ დოკუმენტის განხილვისთვის ახლა ჩვენთან დიდი დატვირთვა იგივე ახლა საბიუჯეტო პროცესი აღწერე ხო მთავარი წამყვანი ჩვენ ვართ აქ ახლა ეს დოკუმენტი იგივე ფინანსებთან დაკავშირებული დოკუმენტი ბიუჯეტის არის მთავარი დოკუმენტი და ამას თვეების განმავლობაში ვიხილავთ იგივე ფულად საკრედიტო პოლიტიკა რომელსაც ჩვენ მომდენო კვირაში წარუდგენთ სესიას ხო ესეც თვეების განმავლობაში მინდათ ამიტომ ჩემი კომიტეტის წევრებს საკმარისი დრო გვაქვს ეს დამოკიდებულია კომიტეტის სპეციფიკაზე იქიდან გამომდინარე სადაც ჩვენ ვართ წამყვანი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს მე ვფიქრობ ჩვენი კომიტეტის წევრებს აქვს საკმარისი დრო იმისათვის რომ დასკვნები გააკეთონ ჩვენი სპეციფიკა აი თქვენ რა იცით კონკრეტულად იმ დანაზოგების შესაძლო დანაზოგების შესახებ რაც ამ სტრუქტურული რეფორმის შედეგად გამოჩნდება როგორც ითქვა პირველ კვარტალში სავარაუდოდ ჩალვა თადუმაძემ გითხრა რომ მან იცის გარკვეული რიცხვები მაგრამ ჯერ ვერ ამბობს რადგან უნდა მივიდნენ უწყებებში კონკრეტული სამინისტროების ხელმძღვანელები თქვენ რა იცით მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ რომ როგორც ასე ვთქვათ ყოფილმა მენეჯერმა შემიძლია გითხრათ რომ თითოეული მინისტრი როგორც კი თავის პოზიციას დაიკავებს ასე ვთქვათ ნახავს სად არის ოპტიმიზაციის ასე ვთქვათ პოტენციალი ხო ამის შემდეგ მოხდება რეალურად დანახვა გამოთავისუფლება ვთქვათ კადრების, რესურსების, ფულადი რესურსების და ამ შემდეგ პარლამენტი უპირველეს ყოვლისა
ჩვენი კომიტეტი, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი დაინახავს ამას და როდის დავინახავთ მაშინ, როდესაც მთავრობა და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი მიიღებს დოკუმენტს ფინანსთა სამინისტროს. ამას ქვია პირველი კვარტლის შედეგები, სადაც იქნება ასახული ბიუჯეტის შესრულების ანგარიში. საკითხის გათვალისწინებით როდის შევა ბიუჯეტი? აი ამ დოკუმენტში, დიახ. მე გიხსნით ამას. მე პარლამენტში, უბრალოდ ხოლმე პარლამენტი და პირველ რიგში ჩვენი კომიტეტი დავინახავთ ამას, ეს იქნება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი და პარლამენტიდან ამას შევხედავთ ჩვენ, როდესაც გვექნება 90 დღის ანგარიში, პირველი კვარტლის ანგარიში და აი ამ დოკუმენტში ფინანსთა სამინისტრო გვიგზავნოს. ამ დოკუმენტში იქნება ეს ასახული კომიტეტის სხდომაზე დავინახავთ ამ ოპტიმიზაციის შედეგებს. ბატონო ირაკლი, ერთი დეტალიც ამ ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით, ხომ არ ფიქრობთ, აი ითქვა, რომ ჯერ ყოფილიყო თანხები, რას გეგმავს რომ დაზოგოს მთავრობამ და შემდეგ ყოფილიყო კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი განცხადება გაკეთდა თავად სახელმწიფო გუნდის მხრიდან. ზოგი ამბობს რომ იცის რა დაიზოგება, ზოგმა თქვა არ იცის და საერთოდ ხარჯებზე აქცენტი არ უნდა გავაკეთოთ თუ ასეთი განცხადებები თქვენც მოისმინეთ. ამიტომ ხომ არ ფიქრობთ რომ ერთგვარი ბუნდოვანება მაინც დარჩა ამ თემის ირგვლივ? მე არ ვფიქრობ ასე, მე ვფიქრობ, რომ თავარი შედეგი იყო ეს არის ოპტიმალური მართვა, მცირე მთავრობა, ეს იყო მთავარი ვექტორი ამ მემართულებით, რომელიც მთავრობამ გაითვალისწინა, მთავრობამ გადადგა და ამის შემდეგ არის რესურსები, ფულადი რესურსების გამოთავისუფლება და როგორც მე გითხარით, ამის რეზულტატს პარლამენტი და უპირველეს ყოვლისა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი დაინახავს. პირველი 90 დღის. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, ეს იყო ირაკლი კოვზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას. დღეს სემეკი წყალმომარაგების და ელექტროენერგიის სექტორში მოქმედი კომპანიების საინვესტიციო თანხების დამტკიცებას აგრძელებს. Georgian Water and Power-ის გეგმები დღევანდელ სხდომაზე განიხილეს, თუმცა საბოლოოდ რა თანხა ისახება ტარიფში, ეს უცნობია, რადგან ამ თემაზე მსჯელობა, როგორც ცნობილია, ორჩაბაც გაგრძელდება. ახლა კი შეგვიძლია მოვისმინოთ კომპანიის წარმომადგენლის კომენტარი იმის შესახებ, თუ რა საინვესტიციო გეგმები აქვს GVP-ს. შემდეგი 3 წლის განმავლობაში კომპანია $200 მილიონ მეტს დახარჯავს ჩვენი ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაში. კერძოდ ეს იქნება ჩვენი წყალმომარაგების ქსელის და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული ელემენტების განვითარება და განახლება. იმისათვის რომ კომპანიამ შეძლოს სამხელა ინვესტიციების განხორციელება და იმისათვის რომ ასე ვთქვათ განაგრძოს ესეთი მასშტაბური ტემპი რეაბილიტაციების და ასე ვთქვათ განახლების, ეს ყველაფერი პირდაპირ დაკავშირებული თუ რა შემოსავალი ექნება კომპანიას მომავალ 3 წლიან სატარიფო პერიოდში. ჩვენ იმედი გვაქვს და დარწმუნებული ვართ, რომ სემეკი დაითვლის ტარიფს ისე, რომელიც იქნება სამართლიანი მოსახლეობისთვის და ასევე ჩვენი კომპანიისათვის. რა გავლენა აქვს ინვესტიციებს ელექტროენერგიის და წყლის სამომხმარებლო ტარიფებზე? სწორედ ესაა ჩვენი საუბრის შემდეგი თემა. სემეკმა ელექტროენერგიისა და წყალმომარაგების კომპანიების საინვესტიციო გეგმები ნაწილობრივ უკვე დაამტკიცა. კერძო სექტორის ფინანსური ინტერესების რა ნაწილი გაითვალისწინა, ასე ვთქვათ, მარეგულირებელმა კომისიამ და რა არა. ამას თავად კომისიის თავმჯდომარისგან გავიგებთ. ირინა მილორავაა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონო ირინა, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და თავდაპირველად მინდა გკითხოთ, აი ახლა დღევანდელი სხდომის დღის წესრიგთან დაკავშირებით, საბოლოოდ შეითანხმეთ თუ ვერ მოასწარით ისევ ენერგოპრო ჯორჯიას განაწილების ქსელში საინვესტიციო გეგმა? არა, ჯერ ვერ მოვასწარით ენერგოპრო ჯორჯიას განაწილების ქსელის განვითარების გეგმის შეთანხმება, ეხლა გაგრძელდება სხდომა. თუ გახსოვთ, იყო ერთი კომპონენტი დარჩენილი შესათანხმებელი, ეს იყო დაბალი ძაბვის ქსელის რეაბილიტაცია. წინა სხდომაზე, 12 დეკემბრის სხდომაზე კომპანიას არ ჰქონდა წარმოდგენილი საკმარისი ინფორმაცია ამ მიმართულებით განსახორციელებელი ინვესტიციების თაობაზე. მათ ითხოვეს დრო, ჩვენ მივეცით ეს დრო, იმიტომ რომ დაბალ ქსელში ინვესტიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღეს უკვე ეს ინფორმაცია წარმოდგენილია და უკვე გავაგრძელებთ სხდომას აი ინვესტიციებზე მსჯელობით. აი ამ ეტაპზე არსებული მონაცემებით, რას ფიქრობთ, ასახავთ ამ ტარიფში იმ თანხებსაც, რის გათვალისწინებასაც ითხოვდა კომპანია? უკაცრავად კითხვა ვერ აი ამ ეტაპზე რა ინფორმაციაც გაქვთ, რადგანაც თქვენ ბრძანეთ რომ წარმოადგინა დოკუმენტაცია ამ თანხებს, რის ასახვასაც ტარიფში ითხოვდა კომპანია, თუ გაითვალისწინებთ?
დაახლოებით აქვს წარმოდგენილი 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია მომდევნო 3 წლის განმავლობაში. ეს არის ძირითადად ენერგეტიკული პროექტები, რომელიც მიმართულია ელექტროენერგიის მიწოდების საიმედოობის ამაღლებისკენ. ეს არის ქსელების რეაბილიტაცია, ახალი ქსელის მშენებლობა, ქვესადგურების რეაბილიტაცია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მაღალი ძაბვის ქსელში აკეთებს ამ ინვესტიციებს, ამიტომ ამ ინვესტიციების არ გათვალისწინება შეუძლებელია, იმდენად რამდენადაც ინვესტიციებზე არის პირდაპირ დამოკიდებული ელექტროენერგიის მიწოდების საიმედოობის ამაღლება. უფრო ზუსტად შემცირდება თუ არა ელექტროენერგიის მიწოდების წყვეტები რეგიონებში და გაუმჯობესდება თუ არა ელექტროენერგიის მიწოდების ხარისხი. ამდენად ყველა დასაბუთებულ ენერგეტიკულ რამდენიმე მილიონ ლარზე, რომელზეც საუბარი იყო წინა სხდომაზე, მახსოვს გაცხარებულიც იყო ენერგოპროჯექტის დირექტორიც, თქვენ არ გინდათ რომ ტარიფში ასახოთ ეს თანხაო და არ დააწყვეს ეს ტარიფს. ასეთი რეპლიკაც გაისმა მისი მხრიდან თუ გახსოვთ სხდომათა დარბაზში. არ იყო, დიახ, თავად სწორი განცხადება ალბათ ეს არ იყო, ძალიან მარტივი პოზიცია ჰქონდა კომისიას. ჩვენ გვჭირდებოდა მეტი ინფორმაცია ამ ინვესტიციასთან დაკავშირებით, სხვა შემთხვევაში უბრალოდ ნებისმიერ კომპანიას შეუძლია მოვიდეს, არანაირი დოკუმენტაცია არ წარმოადგინოს და გააკეთოს უბრალოდ განცხადება მომდევნო წლისთვის, რომ ვაპირებ პირობითად 50 მილიონი ლარის ინვესტიციას დაბალი ძაბვის ქსელში. რა თქმა უნდა, კომისიას იმისთვის, რომ დარწმუნდეს, რომ ეს ინვესტიცია არის აუცილებელი, ჭირდება მეტი კონკრეტიკა და ზუსტად ეს განცხადება იყო გაკეთებული კომისიის მხრიდან, რომ წარმოედგინა კომპანიას უფრო დეტალური ინფორმაცია, რა მიმართულებით ხდება ამ ინვესტიციის განხორციელება. დღეს უკვე წარმოდგენილია დეტალური ინფორმაცია სოფლების მიხედვით, რამდენი საყრდენი უნდა გამოიცვალოს, ქსელების რეაბილიტაცია რამდენი კილომეტრი უნდა განხორციელდეს, ამიტომ ვთვლით, რომ ეს არის საკმარისი ინფორმაცია იმისთვის, რომ ჩვენ ამ მიმართულებით უკვე დავიწყოთ მსჯელობა. დიახ, ქალბატონო ირინა, და გავაგრძელებთ ამ მსჯელობას, ახლა როგორც კი სხდომა განახლდება. გასაგებია. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ აი საინვესტიციო კომპონენტი ტარიფში დღის მონაცემებით იზრდება და ეს გაზრდის მომსახურების ხარისხსაც აბონენტებისთვის. საინვესტიციო კომპონენტი დღის მონაცემებით იზრდება, ის საინვესტიციო გეგმები, რომლებიც ჩვენ განვიხილეთ, საშუალო წლიურ მაჩვენებელს თუ შევადარებთ, გასული წლების საშუალო მაჩვენებელს ცალსახად არის გაზრდილი და ბუნებრივია, თავარი მიზანი ამ ინვესტიციების განხორციელების არის სწორედ ეს, რომ მიწოდების საიმედოობა განხორციელდეს და გაუმჯობესდეს. ერთ გარემოებასაც გაუსვა მხას, მოხმარება არის გაზრდილი სერიოზულად ქვეყანაში, 1 მილიარდი კილოვატ-საათით გაიზარდა მაგალითად წინა წელთან შედარებით მოხმარება. ესეც რა თქმა უნდა არის სერიოზული გამოწვევა სისტემისთვის, იმიტომ რომ ელემენტარულად თუნდაც საკმარისი ენერგიის არსებობის პირობებში ამ ელექტროენერგიას ჭირდება ტრანსპორტირება საზღვრიდან ან ჰიდროგენერაციის ობიექტებიდან მომხმარებლამდე. ამიტომ ქსელის განვითარება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ენერგეტიკული სექტორისთვის. და შეიძლება ითქვას, რომ გაუმჯობესებული მომსახურებაც ალბათ უფრო ძვირიც დაუჯდება მომხმარებელს ზოგადად, როდესაც სერვისის ხარისხი იზრდება, მეც იხდის, ასე ვთქვათ, მისი მომხმარებელი. ასეა, დამეთანხმებით, ქალბატონო ირინა. ამ შედეგს ჩვენ უკვე დავინახავთ თვის ბოლოსთვის, იმიტომ რომ იზრდება ინვესტიცია, მაგრამ იზრდება მოხმარება, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ორი კომპონენტი ერთმანეთს გარკვეულწილად აბალანსებს, ანუ საინვესტიციო ხარჯი უფრო მეტ მომხმარებელზე ნაწილდება, ამიტომ შედეგს დავინახავთ უკვე ამ თვის ბოლოსთვის, როგორ იქნება სამომხმარებლო ტარიფი, მაგრამ ერთი რამ ცხადია, ეს ინვესტიცია ორივე დარგს, ამ შემთხვევაში ორი, ასე ვთქვათ, დარგის განაცხადებს ვიხილავთ, ორივე დარგს სასიცოცხლოდ ჭირდება. ქალბატონო აი ეს ინვესტიციები, როგორც ბრძანეთ, შეიძლება რომელიმე სხვა კომპონენტმა ტარიფში დააბალანსოს. და თუ ეს ასე მოხდა და დააბალანსა, ასე ვთქვათ, და საბოლოოდ არც არაფერი შეიცვალა, მე არ გეკითხებით, გაიზრდება, შემცირდება პროგნოზს. მაშინ კერძო სექტორმა мотиваცია სად უნდა ეძებოს? ჩვენ გვაქვს სატარიფო მეთოდოლოგია, რომელიც ცნობილია როგორც ზღვრული შემოსავლის სატარიფო მეთოდოლოგია, ზღვრული შემოსავლის პრინციპი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პირველ რიგში უყურებთ იმას, რამდენი უნდა კონდეს შემოსავალი კომპანიას. არა იმას, რა უნდა იყოს ტარიფი, არამედ რამდენი უნდა იყოს შემოსავალი. შესაძლებელია ტარიფი პირობითად არ გაიზარდოს, მაგრამ კომპანიის შემოსავალი მაინც გაიზარდოს. იმდენად, რამდენადაც ერთი და იგივე ტარიფის პირობებში შეიძლება კომპანიამ მომავალ წელს გაცილებით მეტი ელექტროენერგია გაანაწილოს ან მეტი სასმელი წყალი. ამიტომ ჩვენთვის, როდესაც დაბალანსებაზე და ბალანსის დაცვაზე ვსაუბრობთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ კომპანიამ მიიღოს
ის შემოსავალი, რაც მას მომდენო 3 წლის განმავლობაში ჭირდება შეუფერხებელი და ეფექტიანი საქმიანობისთვის. ამიტომ ის გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს კომისია კომპანიის შემოსავლებთან დაკავშირებით უნდა უზრუნველყოფდეს კომპანიების გამართულ საქმიანობას. თუმცა შესაძლებელია გაზრდილ შემოსავალს საერთოდ არ ქონდეს ტარიფზე გავლენა. ასეთიც ხდება. გასაგებია, რაც შეეხება წყალმომარაგების სექტორს, აქ როგორც ვიცი, დღეს მიმდინარეობს ასევე ამ საკითხზე ბრძოლება, რა დაამტკიცეთ უკვე აი ამ წუთის მონაცემებით, რა არის ის საინვესტიციო გეგმები, რომელიც უკვე ძალაშია, ასე ვთქვათ, რომელთაც უკვე მიეცით თქვენ დასტური კერძო სექტორისთვის. ჩვენ დღეს განვიხილეთ წყალმომარაგების 3 ლიცენზიატის საინვესტიციო გეგმები, ეს არის Georgian Water and Power, მცხეთის წყალი და რუსთავის წყალი. ჯამში ამ სამმა კომპანიამ 2017 წლის ჩათვლით, ვინაიდან ჯერჯერობით არ მომხდარა ამ წლის ასე ვთქვათ სერიოზული აუდიტი, ამასაც საპროგნოზო ინვესტიციას ვეძახით, 2017-დან 2020 წლის ჩათვლით წარმოადგინა 210 მილიონამდე ლარის ინვესტიცია. ჩვენ პრაქტიკულად მცხეთის წყლის და რუსთავის წყლის საკითხები გავიარეთ, მაგრამ შეუთანხმებელი დაგვრჩა ერთი საკითხი GVP-სთან დაკავშირებით, მან ითხოვა დრო და აი ამ ინვესტიციების მიმართულებით ჩვენ მსჯელობას გავაგრძელებთ ორშაბათს. დღეს ამ ეტაპისთვის რაც გვაქვს დამტკიცებული, ეს არის ამავე ჯგუფის ქვეშ არსებული ჟინვალხესის საინვესტიციო გეგმები, უკვე კენჭი უყარეთ ამ გადაწყვეტილებას და ჟინვალხესის საინვესტიციო გეგმები 2019 წლის ბოლომდე უკვე არის კომისიის მიერ შეთანხმებული. დიახ, რა პროცესი დარჩა იქამდე, სანამ საბოლოოდ დაასრულებთ სატარიფო განაცხადებებზე მუშაობას და გვეცოდინება სამომხმარებლო ტარიფები? ჩვენ უკვე ხვალიდან ვიწყებთ ჰიდროელექტროსადგურების ტარიფის საკითხის განხილვას, ანუ საინვესტიციო გეგმების შეთანხმებიდან უკვე გადავედით კონკრეტული ელექტროსადგურების და ლიცენზიატების ტარიფის დადგენაზე, ანუ უკვე ხვალიდან ჩვენ ვიწყებთ კონკრეტული ტარიფების დადგენას და საბოლოოდ უკვე დავადგენთ სამომხმარებლო ტარიფებს. დიდი მადლობა, ირინა მილორავა იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ვაგრძელებთ გამოშვებას, პასუხობს თუ არა დარგის გამოწვევებს სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგია, რომელშიც მთავრობის მიდგომები 2020 წლამდეა გაწერილი. სწორედ ამ დოკუმენტის შესრულება შეაფასა AICET-ის კვლევითმა ინსტიტუტმა პროექტ რეფორმეტრის ფარგლებში. ამ დასკვნებს ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი გაეცნო და ახლა თავის სტუმართან ერთად შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. სალომე, მოგესალმებით, გისმენთ. Დათო, როგორც ჩვენ აღნიშნე, AICET-ის კვლევის ძირითადი საკითხი სწორედ ეხება სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიას და მის შესრულებას, თუ რა ნაბიჯები გადადგა 2017 წლის მეორე ნახევარში ხელისუფლებამ იმისთვის, რომ განვითარების სტრატეგიაში ჩადებული ნაბიჯები, ასე ვთქვათ, შესრულებულიყო. ეს ეხება ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას, კომპეტენციის გაუმჯობესებას, სოფლის მეურნეობის მიმართულებაში ჩართული ადამიანებს და ასე შემდეგ. უფრო დეტალურად კვლევაზე გვესაუბრება AICET-ის უფროსი მკვლევარი სალომე გელაშვილი. მოგესალმებით, სალომე, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რას გულისხმობს კვლევა? ეს კვლევა გულისხმობს იმ ძირითად რეფორმებზე დაკვირვებას, იმ ძირითად პროექტებზე, რასაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო ახორციელებს, თუნდაც კომერციულ ბანკებთან ერთად და ანუ ყველა იმ პროექტის შედეგებზე დაკვირვებაც, რაც მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, აი სოფლის მეურნეობის დარგის კუთხით. ჩვენ რა თქმა უნდა ვხვდებით იმას, რომ 6 თვეში, ზოგადად 6 თვე შეიძლება არ იყოს საკმარისი იმისთვის, რომ დიდი პროგრესი იყოს ამ დარგში, თუმცა ძალიან საინტერესოა თვითონ ეს მიდგომა, რასაც ჩვენ ვთავაზობთ აი ამ დარგით დაინტერესებულ მხარეებს და მიდგომა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ერთად ვადევნოთ თვალყური იმას, თუ როგორ მიდის ჩვენი რეფორმები, რამდენად შედეგი. და როგორ მიდის ეს რეფორმები, რა შედეგები გვაქვს რეალურად დღეს? ჩვენი პროექტი 3 კომპონენტისგან შედგება. პირველი არის სამთავრობო კვლევა, მეორე არის ობიექტური ინდიკატორებზე დაკვირვება და მესამე არის დაინტერესებული მხარეების, ეგრეთ წოდებული
მთავრობის სტეიქჰოლდერების მიერ აი ამ რეფორმების შეფასება. მთავრობის კვლევაში ჩვენ ვაკვირდებით იმას, თუ რამდენად მიაღწია მთავრობამ იმ ფორმალურ, ანუ კომპეტენციის გაძლის თვალსაზრისით ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით, აი იმ მიზნებს, რაც ჰქონდა დასახული, აქ ყველა მაჩვენებელში გვაქვს პროგრესი, ანუ ნელ-ნელა ვუახლოვდებით, ზოგან 80%-იც არის პროგრესი, ზოგან ოდნავ ნაკლები 75, ანუ აქ იგულისხმება, რომ თუ რამდენი პროცენტით არის შესრულებული ის გეგმა, რომელიც 2020 წლამდე იყო დასახული. თუმცა გაუმჯობესება მთლიანობაში არ ეხება მაგალითად ექსპორტ-იმპორტის სტატისტიკას ან თუნდაც ინვესტიციებს სოფლის მეურნეობაში, ამ მიმართულებით როგორი შედეგები გვაქვს, უფრო დეტალურად რომ მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. დიახ, აი სწორედ ამ ობიექტურ ინდიკატორებს, ანუ იმ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელიც ასახავს პროგრესს სოფლის მეურნეობაში, ვაკვირდებით ჩვენი კვლევის მეორე ნაწილში, იქ ვუყურებთ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებსაც და ისინი არის საკმაოდ გაზრდილი. 2017 წელს შეინიშნება აშკარად ზრდა. ამ თვალსაზრისით, რაც შეეხება ექსპორტ-იმპორტს დაგეთანხმებით, ჯერ არ არის წლის დასასრული, თუმცა ცხადია, რომ ექსპორტში ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემები, რაც იმითაც იყო გამოწვეული, რომ ჩვენს ძირითად საექსპორტო კულტურას, რომელიც არის თხილი, დაუშვათ შეექმნა პრობლემა, რომელიც დამოუკიდებელი იყო ამ კონკრეტული რეფორმებიდან, ანუ ეს ფაროსანა საკითხთან დაკავშირებით. დივერსიფიკაციის თვალსაზრისითაც არ გვაქვს მნიშვნელოვანი ცვლილებები, თუმცა ვიცით, რომ ეს გრძელვადიანი პროცესია საერთოდ. და როდის შეიძლება ველოდოთ იმ თანხების ეფექტს, რეალურ ეფექტს სოფლის მეურნეობაში, რაც რეალურად ჩადებულია ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოში? საკმაოდ რთულია ამის თქმა, თუმცა იმის თვალისწინებით, რომ ეს სტრატეგია, რაც სახელმწიფომ შეიმუშავა, არის 2020 წლამდე, სასურველია, რომ ამ პერიოდისთვის მაინც უკვე იყოს რაღაც ხელშესახები შედეგი. დიდი მადლობა, სალომე გელაშვილი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში, ის საუბრობდა სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიაზე და იმ ნაბიჯებზე, რაც ხელისუფლების მხრიდან ბოლო 6 თვის განმავლობაში გადაიდგა, უფრო დეტალურად კვლევის შედეგებზე ჩვენ საღამოს გამოშვებაში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა სალომე, შენ და შენ სტუმარს. სალომე მეცხვარიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. განვაგრძობთ უკვე სხვა თემით. კომპანია შოუ ტექნიკის ცენტრმა მსოფლიოში წამყვანი ბრენდების ETC-სა და Robe Lighting-ის სემინარს უმასპინძლა, სადაც საკონცერტო და თეატრალური განათების მოწინავე ტექნოლოგიებზე იყო საუბარი. სტუმრებმა ამ ბრენდების უახლესი მოდელები დაათვალიერეს, სწორედ მსოფლიო გამოცდილების საქართველოსთვის გაზიარების ამ მაგალითზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. კომპანია შოუ ტექნიკის ცენტრის გენერალური მენეჯერი ზაზა გაბელაია და პროექტების მენეჯერი თიკო ხაბეიშვილი, ასევე თავად ETC-ის აღმოსავლეთ ევროპის გაყიდვების ხელმძღვანელი არმინ კლოსი და ETC-ის გაყიდვების განყოფილების ტექნიკური სპეციალისტი ვლადიმირ კრაინოვი არიან ჩვენი სტუმრები. მადლობას მოვახსენებ ყველას ჩვენ სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონ ზაზა, თქვენგან დავიწყებ. ძირითადად რას ემსახურებოდა, ასე ვთქვათ, ეს სემინარი, ვინ იყო თქვენი სამიზნე აუდიტორია და მოკლედ შედეგების შესახებ როგორ ჩაიარა? მივესალმები ტელემაყურებელს. სემინარი დავგეგმეთ იმის მიხედვით, რომ აუცილებლობას მოითხოვდა საქართველოს ტექნიკოსებში იმ მოწინავე აპარატების, განათების პროჟექტორების, მიდგომების და გადაწყვეტილებების ჩამოტანა საქართველოში. ემსახურებოდა სემინარი დაპროექტების საფუძვლებს, რაზეც ცლად ისაუბრეს გუშინ ჩვენმა სტუმრებმა. მოწვეული იყო საქართველოდან თითქმის ყველა თეატრიდან მენეჯერები, განათების რეჟისორები, ასევე კერძო გაქირავების კომპანიებიდან მხატვრული განათებლები, ვინაც მიიღო დაწვრილებითი ინფორმაცია დღევანდელი ტექნოლოგიების შესახებ. ეს არის LED ტექნოლოგიები განათებაში, როგორც მოგეხსენებათ, ნათურები გადავიდა, კარგი ხანია ტექნოლოგიიდან გადავედით ახალ საფეხურზე. ენერგოეფექტური მიმართულებით. აი რა შედეგებს ველოდებით აი ამ ასე თქვათ ორმხრივი თანამშრომლობის შემდეგ? ETC-ის კომპანია, Robe Lighting-ის კომპანია საქართველოში დიდი ხანია წარმოდგენილია და ყველა თეატრში არიან თითქმის. უბრალოდ გვინდოდა ჩვენ მენეჯერებს გაეცნოთ სიახლეები ამ კომპანიის, რა თქმა უნდა,
ხარჯების თავიდან აცილების მიზნით ესე ახალი მიდგომა გვაცილებს ხარჯებს თავიდან პირველ რიგში და გვაძლევს გაცილებით უკეთეს შედეგს. მე აქვე ჩვენს უცხოელ სტუმრებს ჩავთავ დიალოგში, ბატონ არმინ კლოს მინდა ვკითხო, აღმოსავლეთ ევროპის წარმომადგენელს ასე ვთქვათ ETC-დან. საინტერესო გაგრძელებთ თუ არა მუშაობას აი ამ დღევანდელი ღონისძიების შემდეგ რა შთაბეჭდილებებით ჩაიარა ამ შეხვედრამ და გამოცდილების გაზიარებამ საქართველოსთვის ძირითადად რით დაინტერესდნენ ღონისძიებაზე? We explain and we show yesterday the new technologies. ჩვენ ახსენით ახალი ტექნოლოგიების არსი გუშინდელ ღონისძიებაზე და ჩვენ დავინახეთ უზარმაზარი ინტერესი, რომელიც მომართული იყო ამ საკითხის მიმართ. სპეციალისტები ცდილობენ უფრო მეტი ინფორმაციის გაგებას ამ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით და გაიმართა ძალიან საინტერესო დისკუსია ოფიციალური პრეზენტაციის შემდეგ და ძალიან საინტერესო იყო შეფასებების მიღება. აი როგორი აუდიტორია დაგხვდათ აქ ძირითადად რა არის თქვენი სამიზნე აუდიტორია რო ვთქვათ საქართველოში სამომავლო თუ გააგრძელებთ ისე მოსახლეობას? If I understand well, the question is what was the audience, and the audience was mixed by lighting designer, by technicians, შედგებოდა ტექნიკოსებისაგან, ოპერატორებისაგან და განსხვავებული პროფესიის წარმომადგენლებისაგან, რომლებსაც სურდათ საკუთარი სფეროს განვითარება, ასევე განსხვავებული განათების სპეციალისტებისაგან და ასე შემდეგ. რომელ ქვეყნებში გაქვთ მუშაობის გამოცდილება თუ შეგიძლიათ გითხრათ? Sorry, I don't understand. The working experience. The background, you mean? Yes. რომელ ქვეყნებში გაქვთ ძირითადად მუშაობა? Well, ETC is a global company. I mean, even though we are manufacturing in the US, ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში ძირითადად გვაქვს ოფისები, მაგრამ ასევე გვაქვს ოფისები გერმანიაში, ლონდონში. აი თქვენი პროფესია განსაკუთრებით ტექნიკური მიმართულებით მუშაობთ, ხომ უფრო? რამდენად საინტერესოა საქართველოს ბაზრისთვის? როგორ ფიქრობთ, აქვს თუნდაც თქვენი განათლების ან თქვენი პროფესიის წარმომადგენლებს საქართველოში მომავალი? რა გაქვთ ასე ვთქვათ, ერთგვარი შთაბეჭდილება ამ კუთხით? ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ ჩვენ აგერ 15 წლიანი მოღვაწეობა აქვთ ამ კომპანიას, მაგრამ აი საინტერესოა თქვენი მიმართულება. well, Georgia we'll know Georgia quite well. ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცნობთ საქართველოს lighting designers, და ის ცნობილია განათების საკმაოდ მაღალი დონის სპეციალისტებით. Quite famous regisseur. ასე ყავს არაერთი ცნობილი რეჟისორი, მაგრამ რაც შეეხება ადგილობრივი განათების საზოგადოებას, მაინც სჭირდება მხრივ განვითარება ამ ჯგუფს და უფრო მეტი ინფორმაციის მიღება თანამედროვე ტექნოლოგიის შესახებ. თუმცა ეს საკმაოდ სწრაფად მზარდი მიმართულება და ბუნებრივია, რომ ასეთი სიტუაცია, რადგან მუდმივად უნდა აუწყო ფეხი სიახლეებს. ეს არის დაკავშირებული მწვანე ტექნოლოგიებთან, რომლებიც ზოგავს ენერგიას დღესდღეობით და ეს აბსოლუტურად შეცვლილია წარსული გამოცდილებისაგან და ის მეთოდები, რომლითაც დიზაინერს შეუძლია საკუთარი შოუს თუ სპექტაკლის დადგმა არის საკმაოდ განსხვავებული ერთმანეთისაგან და დაფუძნებულია განსხვავებულ ტექნოლოგიებზე. გასაგებია. თიკო, შენ მინდა კითხავი ვახსენე, რომ 15 წელია მუშაობთ, ხო? უკვე ამ ბაზარზე საქართველოში. რა არის თქვენი ის სივრცეები, რომელიც უკვე აითვისეთ, შეიძლება ითქვას და რა არის თქვენი გეგმები? თუ შეიძლება ვლადიმერის საუბარს გავაგრძელებ, დავამატებდი იმას, რომ ჩვენი თანამშრომლები ყოველთვის გვყავს, ესე რომ ვთქვათ, ყურადღების ქვეშ და ვაგზავნით გერმანიაში ან რუსეთში, რათა მათ შეისწავლონ და მიიღონ ის გამოცდილება, რაც ვლადიმერ
ღმერთს აქვს და შემდეგ უკვე შეძლონ მათაც რომ გავიდნენ ქვეყნებს გარეთ და იქ მოახდინონ ინსტალირება. ამას ვუწევთ ჩვენ ყოველთვის რეკომენდაციას და იმას რომ ისინი წავიდნენ უცხოეთში სასწავლებლად. რაც შეეხება ჩვენს კომპანიას 15 წელია აღვნიშნეთ რომ ბაზარზე ვართ, საკმაოდ კარგად მივდივართ. ჩვენი სფერო რეალურად მოიცავს ძალიან ბევრ რაღაცას. იქნება ეს კლუბების, რესტორნების, ბარების, თეატრების, როგორც აღვნიშნეთ, როგორც გახმოვანება, ასევე განათება და მეთანხმებით ხელს უწყობს თითქმის ყველაფერს, გარემოს შექმნას, რაც ყველაზე მთავარია. ასევე დაგვემატა ახალი ესე რომ ვთქვათ განხრა, რომელიც არის აკუსტიკური დიზაინი და ხმის იზოლაცია, რომლებიც ჭირდება როგორც ტელევიზიებს, რადიოებს, ასევე ჭირდებათ რესტორნებს, კაფეებს, რათა შეიქმნას უფრო მყუდრო და უფრო კარგი გარემო იმისთვის, რომ გახდეს ჩვენი საუბარი თუნდაც უფრო ჟღერადი და ასე შემდეგ. ასევე სასტუმროებიც ჩვენი სეგმენტი არის. ამ ეტაპზე ვმუშაობთ რამდენიმე დიდ პროექტზე და გეგმავთ კიდევ უფრო დიდ და ბევრ პროექტებს იმისთვის, რომ ქართული ბაზარი კიდევ უფრო გავზარდოთ. როგორი არის ბაზარზე ბატონ ზაზათიკო? რეალურად კონკურენცია ასე თუ ისე არის, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ბატონი ზაზას და კიდევ ჩვენი ხელმძღვანელობის დამსახურება არის ის, რომ ამ 15 წლის განმავლობაში მოახერხეს და ოფიციალური წარმომადგენლობები მოიპოვეს ისეთ კომპანიებთან, როგორც არის თუნდაც ATC, როგორც არის Robe Lighting, ასევე მინდა აღვნიშნო Casio-ს ოფიციალური წარმომადგენლები ვართ ჩვენ საქართველოში, Casio მოგეხსენებათ ელექტროპიანინოები, სინთეზატორები, მუსიკალური ინსტრუმენტები, ჩვენ 3 მაღაზია გვაქვს, უკვე 3 ფილიალი, მათ შორის ერთ-ერთი ახალი East Point-ში და მოახერხეს მათ, რომ ბევრი ისეთი ბრენდი გვაქვს, ბრენდის წარმომადგენელი ვართ, რომლებიც ქართულ ბაზარზე იშვიათია. ასევე კლუბურ ამბავშიც ძალიან ნადლობა ძალიან დიდი. ჩვენ საუბრობდით განათების თანამედროვე ტექნოლოგიებზე და ამ უცხოური გამოცდილების საქართველოში გაზიარებაზე. ჩვენ ვასრულებთ ამ დროისთვის მუშაობას პირდაპირ ეთერში. საქმის კურსი საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე დაბრუნება პირდაპირ ეთერში დროებით.